პიკის საათი. საუკეთესო დილა ერთადერთ ტალღაზე. FM 102.4. დილა მშვიდობისა მეგობრებო, მოგესალმებით. პროგრამა პიკის საათს უსმენთ FM 102.4-ზე, დაგიბრუნდით ეთერში, თუმცა დაგიბრუნდით უკვე არა მარტო, არამედ მარიამ ჩოჩიასთან ერთად, რომელთან ერთადაც უნდა ვისაუბროთ ქარის ელექტროსადგურების შესახებ, რომელიც უკვე აღარ იქნება უცხო ხილი საქართველოსთვის და იქიდან გამომდინარე, რომ ალტერნატიულ ენერგიებს უკვე ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება მთელ მსოფლიოში, სასიხარულო რომ საქართველოშიც აი ამ ყველაფერზე უკვე ისაუბრებს მარიამი სტუმართან ერთად, რომელიც თუ არ ვცდები ტელეფონით უნდა ჩაგვერთოს და ცოტ მიმოახილოთ ამ თემას. თუმცა მანამ სანამ ჩვენ დაუკავშირდებით ჩვენს რესპონდენტს, მოგესალმები შენ და მადლობა ამ ძალიან კარგი თემის წამოწევისთვის. მადლობა ძალიან დიდი, მოგესალმები თქვენ და მივესალმები მსმენელს, უფრო სწორედ ჩვენ საფო რაღაც მხოლობით რიცხვი. ვერ შევეგუე ჯერ კიდევ რომ მარტო ხარ ეთერში. სანამ ჩვენ რესპონდენტს დაუკავშირდებოდით და ვისაუბრებდით კომპეტენტურ ადამიანთან ამასთან დაკავშირებით, გეტყვი რომ იმიტომ წამოვჭერით ეს თემა, რომ გუშინ უკვე დამონტაჟდა პირველი ქარის ელექტროსადგური გორის ტერიტორიაზე და ამან სხვა შორის ასრთა სხვადასხვაობა გამოიწვია ადამიანებში, რომლებიც ელოდნენ ამ ფაქტს. ზოგი ამბობდა, რომ ჩვენი ქვეყნისთვის ეს უბრალოდ ძალიან ბიუჯეტის უაზროდ ფლანგოა, ზოგი ამბობდა, რომ შესაძლოა საქმე ეხება გარემოს და მის დაცვას, ეს ძალიან კარგი ფაქტია. თუმცა ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ რა დადებით დადებითი რა უპირატესობები აქვს ქარის ელექტროსადგურს, თუნდაც ჰიდროელექტროსადგურთან შედარებით. ამასთან დაკავშირებით ცოტა ხანში ჩვენ რესპონდენტი გვესაუბრება, თუმცა მანამდე მინდა ჩვენს მსმენელს უთხრა, რომელ ქვეყნებს აქვთ ეს ქარის ელექტროსადგური. ამერიკის შეერთებული შტატები, გერმანია, ესპანეთი, ინდოეთი, მე ყველაზე ისეთ ქვეყნებს ვთვლი, რომლებიც ასე აქტიურად იყენებენ ამ ყველაფერს. იტალია, საფრანგეთი, კანადა, პორტუგალია და რაც ალბათ ჩვენთვის იქნება ყველაზე ასე თქვათ ახლო ქვეყანა, უკრაინას აქვს კიდევ ქარის ელექტროსადგური და მე მგონი არც უკრაინა არ დაიკვეხნის დიდი ბიუჯეტით. და შარშა შეხეთშორის აზერბაიჯანშიც უკვე აქტიურად დაიწყეს დამონტაჟება ამ ელექტროსადგურებისა. თუ რა უპირატესობები აქვს ამ ყველაფერს, ამასთან დაკავშირებით ქალბატონი მარგალიტა არაბიძე გვესაუბრება, რომელიც ენერგეტიკის სამინისტროს წარმოადგენს. თუმცა მოგესალმებით ქალბატონო მარგალიტა. მოგესალმებით. დილა მშვიდობისა. მშვიდობის. ქალბატონ მარგალიტა, ამ შემთხვევაში არ მექნება თქვენთან შეკითხვა როგორც ენერგეტიკის სამინისტროს წარმომადგენელთან. ამ შემთხვევაში კომპეტენტურ ადამიანს გესაუბრებით, რომელსაც შეუძლია გვითხრას თუ რა უპირატესობები აქვს ქარის ელექტროსადგურს. ჯერ ამასთან დაკავშირებით გესაუბრეთ და შემდეგ უკვე როგორც ენერგეტიკის სამინისტროს წარმომადგენელს ისე დაგისვამ შეკითხვებს. კარგი, დაუცილებლად. პირველში ძალიან დიდი მადლობა ამ თემისა აი ესეთი აქტუალურად რომ ჩათვალეთ და წარმოაჩინეთ. უპირატესობები ძალიან დიდი აქვს ქარის სადგურს. პირველი მე ცოტა უფრო წინა პერიოდიდან დავიწყებ. ალბათ თქვენ იცით რომ ეს არის პირველი პროექტი საქართველოში და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ საჩვენებელი პროექტი, როგორც შეხვდება მას საზოგადოება და საერთოდ რა მნიშვნელობა აქვს განახლებად ენერგიის ქვეყნისათვის, ამის შესახებ მოგახსენებთ ორიოდე სიტყვით. თქვენ უკვე ისაუბრეთ, რომ ეს ქვეყნებს აქვს განვითარებული უპირატესობა, ალბათ ყველანი თანხდებით იმაზე, რომ ეს არის განახლებადი სუფთა ენერგიები, რომელსაც მსოფლიო ამ განსაკუთრებით ამ ბოლო პერიოდში ყურადღებას აქცევს, იმიტომ რომ თქვენ იცით ძირითადად ქვეყნებში ენერგეტიკა არის ემიტორი, დამაბინძურებელი, მე გულისხმობ სხვადასხვა ქოსადგურებს და ასე შემდეგ და ისეთი გენერაციის ობიექტებს, სადაც გამოიყენება სათბობის საშუალებები, ამიტომ ქვეყნები თანხდებიან იმაზე, რომ უნდა მოხდეს მაქსიმალურად განახლებადი ენერგიების ათვისება და გამოყენება. საქართველოს აქვს დიდი პოტენციალი ამ ტიპის ენერგიებისა, მათ შორის ქარის, და ამიტომ სახელმწიფომ გადაწყვეტა გაეკეთებინა საპილოტო პროექტი საჩვენებელი და ჩვენ გვესაუბრა შემდგომ ის დადებით მხარეებზე. მინდა გითხრათ, რომ დადებითი თუ რატომ არის ეს პროექტი მნიშვნელოვანი, თქვენ იცით რომ ქარი განსაკუთრებით შემოდგომა ზამთრის პერიოდში არის უფრო აქტიური და ეს ისეთი პერიოდია, როდესაც ჩვენ ჭირდება
და დამოკიდებული ვართ იმპორტზე, ამიტომ გამომდინარე შესაძლებელია და მომავალში მოიაზრება, რომ იმპორტის ნაწილობრივ ჩანაცვლებას მოახდენს ამ ტიპის სადგური. ამიტომ ამ ხარის ჩვენი 20 მეგავატიანი სადგურის მშენებლობა იყო აუცილებელი და დღეს ჩვენ უკვე ხედავთ, რომ უკვე საბოლოო სტადიაში იმყოფება ეს პროექტი. აგრეთვე თქვენ უკვე ახსენეთ თქვენ საუბარში, რომ გარემოსთვის კუთხით ეს მნიშვნელოვანია. ევროპის ჩვენ ასოცირებას ხელი მოვაწერეთ, ალბათ თქვენ ჯერ 2014 წელს, ის არის გარკვეული მიმართულებები, გასავითარებელი, მათ შორის საქართველო, ნიუეცსა და აქვს გარკვეული ვალდებულებები განახლებადი ენერგიების აფისების კუთხით და ეს მნიშვნელოვანია, როგორც ქარი, ასევე მზე და სხვა განახლებადი ენერგიების აფისება და ამიტომ ჩვენ თუ გვინდა, რომ რაღაცნაირად მიუახლოვდეთ ისეთ ევროპულ ქვეყნებს, რომლებიც სადაც ღირებული არის მწვანე ენერგიების განვითარება, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ერთ-ერთი გადადგმული ნაბიჯი არის ამ კუთხით. იცით, კიდევ რა გვაინტერესებს, თქვენ ახსენეთ, რომ შესაძლებელია ამ ყველაფრით ნაწილობრივ ჩანაცვლდეს იმპორტი. იმ ადამიანებს შეგვიძლია ვუთხრათ, ვინც ამბობს, რომ ეს ბიუჯეტიდან უაზრო ფლანგო არისო თანხებისო, რომ სამომავლოდ შეიძლება პირიქით უფრო შემცირდეს კიდეც გადასახადი, ან შემთხვევით ხომ არ ემუქრება ადამიანებს, რომ გაიზარდოს გადასახადი, იმიტომ როგორც ვთქვი, ქარის ელექტროსადგური უფრო გაცილებით ძვირიჭდება ვიდრე ჰიდრო ელექტროსადგური. იცით, მე პირველ აუცილებლად მინდა დაგაცნოთ, რომ ეს ბიუჯეტის უაზრო ფანგვა ნამდვილად არ გახლავთ, იმიტომ რომ თუ თქვენ კარგად ალბათ იცით, რომ ჩვენი ძირითადი პრიორიტეტი არის მაქსიმალურად მოხდეს ადგილობრივი რესურსების აფისება და გამოყენება. ადგილობრივი რესურსი არ არის მარტო ჰიდრო, ადგილობრივი რესურსი არის სხვა განახლებადი ენერგიების, მათ შორის ქარი, მზე, გეოთერმა და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე ველაბარიაჩი უნდა მოხდარიყო ამ ტიპის პროექტის განხორციელება, რომ ჩვენ რაღაცნაირად დაგვეწყო განახლებადი ენერგიების ათვისება. გეთანხმებით იმაში, რომ შესაძლებელი არის ამ ეტაპზე შედარებით უფრო ძვირია ვიდრე ჰიდრო, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სოფლიოში მიდის ძალიან დიდი ტექნოლოგიური სიაფე ამ ტიპის დანადგარებისა, შეიძლება უახლოეს მომავალში ეს ტარიფი კიდევ უფრო დაბალი იყოს და რაღაცნაირად კონკურენცია გაუწიოს ჰიდრო ტარიფებს. აქედან გამომდინარე, ჩვენ არ შეიძლება ერთი ხელის მოსვლით ამ დღევანდელი კუთხით შევხედოთ, რომ ეს არ იყო დაუშვათ გასაკეთებელი. ვერანაირად ვერ დამეთანხმები იმ ადამიანების რაოდენობის მოსაზრებას, ვინც ამას ამბობს, რომ ეს იყო უაზრო ფანგვა ბიუჯეტის. ასაკურელი ეს არ იყო. პირიქით უნდა განვავითაროთ ამ ტიპის ენერგიები. მე ჩვენს სმენელს მივიმართა, ვისაც საშუალება აქვს რადიო 1 წერტილიჯზე გვადევნოს თვალყური. ფოტო არის აქ ნაჩვენები, სადაც საქართველოს რუკა, სადაც აღნიშნულია თუ რომელ ტერიტორიებზეა ქარის, ასე ვთქვათ, ესეთი მარაგი, სადაც შეიძლება ეს ყველაფერი გაკეთდეს. და აღმოსავლეთ საქართველოს გამოირჩევა ამ კუთხით ძალიან. ამასაც ამბობდნენ, რომ ჰიდროელექტროსადგურები აღმოსავლეთ საქართველოში უფრო ნაკლებად არის შესაძლებელი რომ დამონტაჟდეს და ამიტომ შეგვიძლია რომ აღმოსავლეთ საქართველოს ავითვისოთ ქარის ელექტროსადგურებითო. კიდევ რა ტერიტორიებზე არის შესაძლებელი რომ ვიხილოთ ქარის ელექტროსადგურები? დიახ, მოგახსენებთ. იცით რა, მათ აღმოსავლეთ საქართველოს არა უფრო ჭარბობს ან შეიძლება პოტენციალის მიხედვით უფრო კარგი ტერიტორიებია, მაგრამ ჩვენ გვაქვს დასავლეთ საქართველოში და უკვე გაფორმებული მემორანდუმი კვლევაზე. ეს არის მხოლოდ ტექნიკურ ეკონომიკური კვლევა, მათ შორის ზეტაფონის მიმდებარე ტერიტორიებზე არის დასავლეთ საქართველოში და გარკვეული ადგილები. ჩვენ გვაქვს ატლასი, მომზადებული მართალი ეს დიდი ხნის წინ იყო, მაგრამ ვებგვერდზე განთავსებული არის ატლასი, სადაც მთელი საქართველოს მასშტაბით არის წარმოდგენილი პოტენციალი ქარი და ამ ატლასზე კარგად არის განთავსებული. ჩვენ დასავლეთ საქართველოში და გვაქვს ამისი პოტენციალი არაიმ რაოდენობით როგორც აღმოსავლეთისა. მეტიც, ჩვენ ახლა რომ კვლევაზე გვაქვს დაახლოებით 150 მეგავატის არის ზეტაფონის მიმდებარე ტერიტორიაზე ეს ქარის კვლევა, ჩვენ გვაჩვენებს ეს კვლევა მიმდინარეობს ჯერჯერობით, დაახლოებით ერთ წელიწადში დასრულდება კვლევა, გვაჩვენებს ზუსტ პოტენციალს მიმდებარე ტერიტორიაზე, თუ რა შეიძლება აქ რამდენი მეგავატის აფისება შეიძლება. ასე რომ
არის სხვადასხვა პერიოდებში გაბნეული ეს ჩვენი პოტენციალი არის. საერთო ჯამში საქართველოს მასშტაბით საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი არის ეს პოტენციალი. კარგი და ამ ელექტროსადგურზე რომ ვისაუბროთ, რომელიც უკვე დამონტაჟდა, რამდენ ადამიანს შეიძლება მოემსახუროს ეს ელექტროსადგური? ადამიანს მოემსახუროს, მე მაშინ ცოტა უფრო პირდაპირ მას უფრო ტექნიკურ პარამეტრებს მოგახსენებთ. ეს არის დაგმული სიმძლავრე გახლავთ, საპროექტო 20.7 მეგავატი. წლიური გამომშვება დაახლოებით ეს გახლავთ 88 მილიონ კილოვატ-საათი და ეს შეგვიძლია ასე ადამიანს მოემსახუროს ეს რა ვიცი. ანუ ეს სულზე ვიცით როგორ ერთ სულ ადამიანზე მოხმარება ელექტროენერგიის საქართველოში დაახლოებით არის 2000-2100 კილოვატ-საათი და ამ აქედან გამომდინარე შეიძლება შე დავითვალოთ. კარგი გასაგებია. მადლობა ძალიან დიდი ჩართვისთვის, ქალბატონი მარგალიტა არაბიძე გახლავთ ხაზზე ჩვენთან. და მე მინდა კიდევ გავიმეორო ის უპირატესობები, თუ რაც აქვს ქარის ენერგიას, ის იყენებს ენერგიის განახლებულ წყაროს, არაბინძურებს გარემოს სათბური გაზებით, ამაღლებს ენერგო უსაფრთხოების დონებს, ამცირებს დამოკიდებულებას იმპორტირებულ ორგანულ სათბობზე, ასევე უკუგების პერიოდის შემდეგ დაბალი ტარიფიც შეგვიძლია რომ ვივარაუდოთ ელექტროენერგიაზე და ასევე ენერგო პროდუქტზე კონკურენციის შექმნას უწყობს ხელსო. ერთადერთი რაც ამოვიკითხე ინტერნეტში უარყოფი მხარეებზე, ეს არის ის რომ გადამფრენ ფრინველებს იწირავს ხშირათო. სხვა მე ვიბრაცია და ხმა ასევე ახასიათებს, თუმცა ეს ყველაფერი მონტაჟდება ადამიანებისგან დასახლებული ტერიტორიისგან საკმაოდ მოშორებით და ამიტომ ეს ხმა და ვიბრაცია მათ ხელს არ უშლისო. აი ამის შესახებ მინდოდა დღეს თქვენთან მესაუბრა. იმედია ამომწურავი ინფორმაცია მოგეწოდეთ ამ ეტაპისთვის. ძალიან დიდი მადლობა მარიამ შენ კიდევ ერთხელ ამ საინტერესო თემის წამოწევისთვის ჩვენს ეთერში და მართლაც იმედი მაქვს რომ დაინტერესებული ამ საკითხით დაინტერესებული ადამიანები იქნებიან დღეის შემდეგ უფრო მეტად ინფორმირებული სწორედ ჩვენი ეთერის მეშვეობით. რაც შეეხება ჩვენი გადაცემის მორიგ თემას, იგი უკავშირდება მუსიკას.